კოლეგებო, არჩევნები უკვე დასრულდა ოფიციალური შედეგებით, უკვე ოფიციალურად გამოცხადდა, მაგრამ სამწუხაროდ კვლავ არავის ახსოვს ჩვენი მოქალაქეები. Სამწუხაროდ კვლავ არავის ახსოვს სახელმწიფო და ქვეყანაში შექმნილი უკიდურესად რთული ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა. Კვლავ არავის ახსოვს ის, რომ ყოველდღიურად უკვე 80-ზე მეტი ადამიანი გვეღუპება პანდემიის შედეგად. Მაგრამ სამაგიეროდ ერთმანეთის ჯინაზე ერთმანეთს ვეჯიბრებით, ვინ უფრო მეტი ადამიანი მეტ ადამიანს გამოიყვანს აქციაზე. ექიმებს, ეპიდემიოლოგებს, სპეციალისტებს მაინც დაუჯერეთ და კითხეთ, რა ფასად უჯდება ეს ყველაფერი სახელმწიფოს და საზოგადოებას. მაგრამ სამწუხაროდ თქვენ ეს არ გაინტერესებთ და ყოველად მიუღებელი მეთოდებით ებრძვით ერთმანეთს და სინამდვილეში ერთმანეთს ასაზრდოვებთ, რაც საბოლოო ჯამში კიდევ უფრო ზრდის ქვეყანაში საზოგადოების პოლარიზებას და დაძაბულობას. დიახ, არჩევნები დასრულდა, მაგრამ სამწუხაროდ არჩევნების დასრულების შემდეგ კვლავ გრძელდება ზეწოლები ჩვენი პარტიის მიმართ. ყველაფერს აკეთებთ იმისთვის, რომ ხელი შეუშალოთ ჩვენი პარტიის სტაბილურ განვითარებას. ყველაფერს აკეთებთ იმისთვის, რომ ხელი შეუშალოთ და მაქს ბოლომდე გადაკეთოთ ჩვენი პარტიის ფინანსური რესურსები და შემოწირულობები. მაქსიმალურად შეზღუდოთ ჩვენი მხარდამჭერები და შემომწირველები. აღარაფერს ვამბობ ახლა დარჩეულ საკრებულოს, როგორც მაჟორიტარულ, ასე პროპორციული ნიშნით გამარჯვებულ ჩვენი პარტიის დეპუტატებზე. აქ ამ დარბაში ნაცვლად იმისა, რომ საუბრობდეთ საქმეზე, საუბრობდეთ პრობლემების გადაჭრაზე და მოგვარებაზე, დაკავებულები ხართ რევაშისტურ მიდგომებზე და ბიუროკრატიის გაზრდით. ბიუროკრატია ვახსენე და მართლა ჩემთვის ყოვლად წარმოუდგენელია, თუ რაში ჭირდება ახლა დარჩეული საკრებულოს და ახლა დარჩეული საკრებულოს თავმჯდომარეს და ფრაქციის თავმჯდომარეს კიდევ ერთი დამატებითი ახალი მოადგილე და მოადგილეები. ალბათ იმიტომ, რომ ალბათ ახლა დარჩეული საკრებულოს ახლა დარჩეული დეპუტატები უბრალოდ თანამდებობებს ვეღარ იყოფენ. და ბოლოს, ქვეყანაში შექმნილი უკიდურესად რთული პოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, მიზანშეწონილად მიმაჩნია და ვფიქრობ, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ საკუთარი პოლიტიკური პარტიის ინტერესებზე მაღლა სახელმწიფო და საზოგადოების ინტერესები უნდა დავაყენოთ. სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ მიმართავ ხელისუფლებას და მართულ პარტიას, კიდევ ერთხელ მიმართავ ნაციონალურ მოძრაობას. დაანებეთ თავი პოლიტიკურ ბუტიაობას, დაანებეთ თავი საზოგადოების დაპირისპირებას და განხეთქილებას. ნუ იქნება მთავარი მიზანი რევანშისტული მიდგომა. კეთილი ინდებით, შემობძანდით ამ დარბაში და მიმხედოთ საქმეს. და ყველა ერთად ვიმსჯელოთ საქმეებზე და იმ პრობლემების მოგვარებაზე, რაც ჩვენი საზოგადოების წინაშე დგას. და ვიმსჯელოთ ჩვენი ქვეყნის მომავალზე. დიდი მადლობა.